აქცია კოჯრის ტყეში მოსახლეობა კვლავ აპროტესტებს ტყის გაჩეხვას და მიმდინარე შემოღობვით. სამუშაოებს ადგილობრივები ამდრომდე ცდილობენ იმაში გარკვევას, ვის საკუთრებაშია ტყის აღნიშნული მონაკვეთი. აქციის მონაწილეები მესაკუთრესთან შეხვედრას ითხოვენ. უძოცხეობაში მიმდინარე შემოღობვით სამუშაოებს კოჯრის მოსახლეობა რამდენიმე კვირა აპროტესტებს. ადგილზე მისულ მოსახლეობას დღეს საინფორმაციო ბანერი დახვდა, საიდანაც ირკვევა, რომ აღნიშნულ მონაკვეთზე მედჯგუფი საქართველოს სახელმწიფო საზოგადოებრივ ტყეპარკს აშენებს. ამ ხელა ტყე გაჩეხეს, რომ ვერ გავიგეთ და კიდე წყალს ვიღეთ. ჰაერი, წყალი, ეს ერთი რაღაცა შეგვჭა კოჯორში. ეხლა ისიც კი მოგვისმეს. არსებულ ვითარებას დღეს აქციის მონაწილეებთან ერთად მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატი ზაზა პაპუაშვილი გაეცნო და გამგებლის რწმუნებულისგან ახსნა განმარტება მოითხოვა. როგორც გარკვეგის საქმის კურსში არ იყო და ინფორმაცია მანაც ბანერიდან შეიტყო. გახდებას ხახი, რატო არიან ესე შეშფოთებულები? საქმის კურსში გადაიცა საბუთებთან დაკავშირებით უფლებ. პროტესტის ნიშნად ადგილობრივებმა ბოძები დაშალეს და ინვესტორთან შეხვედრა მოითხოვეს. მოსახლეობისთვის გაუგებარია, შეძლებენ თუ არა ისინი ტყის სარგებლობას. გვექნება აქ შემოსვლის უფლება თუ არ გვექნება? თუ გვექნება, ფასიანი იქნება თუ უფასო იქნება? ან საერთოდ რა იქნება? ჩვენ გვაინტერესებს პერსპექტივა. კომპანიის გენერალური დირექტორი მირიან ამირანაშვილი განმარტავს, რომ შემოღობვითი სამუშაოების მიზანი მსხვილფეხა საქონლისგან ტყის დაცვა. მოსახლეობას კი შესვლა ნებისმიერ დროს შეეძლება. მისი თქმით, კომპანიამ პროექტის განხორციელებისთვის საჭირო ტერიტორიის ნაწილი ჯერ კიდევ 5 წლის წინ, კერძო მესაკუთრეებისგან ძირითადი ნაწილი კი სერიოზული საინვესტიციო ვალდებულებით თვითმმართველობისგან შეიძლება. იურიდიულად მიწის ნაკვეთები, რომელიც ჩვენ საკუთრებაში იყო და კერძო მესაკუთრეებისგან გაცვლის სახით, გაცვლის შედეგად დავისაკუთრეთ, ის რა თქმა უნდა ჩვენ იურიდიულ საკუთრებაშია. აღნიშნულის გადასამოწმებლად ჩვენ მერიასაც დავუკავშირდით, თუმცა ამ ეტაპზე მერიამ კომენტარისგან თავი შეიკავა. შეხვედრას კომპანიის დამფუძნებელი თამას ჭელიძეც ესწრებოდა. გადაწყდა, რომ სამუშაო ჯგუფი შეიქმნება, რომელიც ადგილობრივები და კომპანიის წარმომადგენლებით დაკომპლექტდება. მოსახლეობა საქართველოში აღმოჩნდა უფრო აქტიური, არენდობიან, იმათ არენდობიან თამას და ჩვენ კიდე იმის გამოცდილება არ ქონდა, რომ პირდაპირ მოსახლეობისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია, რის გაკეთებას ვაპირებ. კანონის მიხედვით დავჯდებით ეს და ავაწყოთ, გავაკეთებთ ისეთ ლამაზ ტყეპარკს, რომ ყველასთვის ძალიან სასიამოვნო იყოს. რაც გაკეთება და ჯერ აქ რაც უნდა ჩაფიქრებული რაც არის, ამ დოკუმენტებს გავეცნებით, ამ უფლებებს გავეცნებით, ყველა დეტალს, რაც აქამდე დამალული იყო ხალხისთვის, ყველაფერს ჩვენ საქმის კურსში და რა კანონიერების დოზა არის და როგორ არის ყველაფერი გაკეთებული, ეს ხალხმა უნდა იცოდეს. მანამდე კი კოჯრის ტყის ბედი კვლავ გაურკვეველი რჩება.